უკრაინის საჰაერო თავდაცვის დანაყოფები დონეცკისა და დნეპრის აღმოსავლეთ რეგიონებში რუსული დრონების გაძლიერებულ ტალღას ებრძვიან. კვირას მთელი ღამის განმავლობაში 59 ცალკეული მოტორიზებული დანაყოფი დნეპრის რეგიონის თავზე მფრინავი შაჰედის დრონების ჩამოგდებაზე მუშაობდა. ჩვენ მოსახლეობას ვიცავთ, რომ შაჰედებმა მათ სახლებში არ იფრინონ, რომ ადამიანები არ დაშავდნენ. ეს ახლა ძალიან რთულია, რადგან მათი რაოდენობა გაიზარდა და ფრონტი უფრო ახლოს მოვიდა. პრაქტიკულად სულ მუშაობთ. რთულია, რადგან ცოტა მოძველებული იარაღი გვაქვს. ვისურვებდი, რამე უფრო ახალი გვქონოდა, მაგრამ ამის მიუხედავად მუშაობთ და მათ მაინც ვაგდებთ მიწაზე. რუსული შაჰედის დრონები კონფლიქტის წინა ეტაპებთან შედარებით გაცილებით მაღლა და სწრაფად დაფრინავენ, ამბობს ოლექსანდრი. ადრე შაჰედები 500-700 მეტრის სიმაღლეზე დაფრინავდნენ 150 კმ/სთ სიჩქარით. ახლა მათი ფრენის სიმაღლე 3,5-დან 4 კმ-მდეა, ხოლო მინიმალური სიჩქარე საათში 200-დან 350 კმ-მდე მერყეობს. ისინი სიჩქარეს ზრდიან და რა თქმა უნდა მათი დაფიქსირება და ჩამოგდება რთულია. ჩვენ თუ არა ვინ იბრძოლებს და ვინ დაიცავს ჩვენს სამშობლოსა და ხალხს. თუ ამას არ გავაკეთებთ, ხვალ ყველა რუსეთის დაქვემდებარებაში ვიქნებით. ეს არ გვინდა. გვინდა ჩვენმა შვილებმა, შვილიშვილებმა და შვილთა შვილებმა თავისუფალ და დამოუკიდებელ უკრაინაში იცხოვრონ. რუსეთმა დონეცკის რეგიონში გარღვევა მოახერხა, რადგან როგორც იტყობინებიან, მათი ძალები სწრაფად აღწევენ პოკროვსკის ჩრდილოეთით მდებარე პოზიციებს. ზოგადად საბრძოლო მოქმედებების ინტენსივობა გაიზარდა. ეს შეიძლება იმაზე მიანიშნებდეს, რომ ომი დასასრულისკენ მიდის. შეიძლება სამშვიდობო მოლაპარაკებებისას რაღაცაზე შეთანხმდნენ და მათი არგუმენტის იქნება, რომ ტერიტორიები აქვთ დაკავებული და იქ დარჩებიან. ფიქრობ, სწორედ ამიტომ გახდნენ ახლა ასეთი აქტიურები. ყოველ ჯერზე, როცა მოლაპარაკებებზე მიდის საუბარი, ისინი აქტიურდებიან. ყველა ხვრელიდან ძვრებიან და ცდილობენ, რაც შეიძლება მეტი ტერიტორია მიიტაცონ ყველა შესაძლო გზით. როცა მოლაპარაკებები იწყება, ფრონტზე სიტუაცია საშინელი ხდება, რაც შეეხება მშვიდობას, გონია, რომ ოდესღაც აუცილებლად იქნება, მაგრამ არა ახლა. პოკროვსკის მიმართულებით 68-ვე იეგერის დანაყოფის სამხედრო მოსამსახურეები სხვადასხვა ტიპის რუსული დრონების გასანადგურებლად დრონების გამანადგურებელ სპეციალური იარაღს იყენებენ. სახლში ოჯახი მყავს დედა და ცოლი, ორი შვილი. ისინი მელოდებიან. არ მინდათ დრონებმა რომ მათ მიაგნონ. ზოგჯერ ლუცკი ძლიერად იბომბება. როცა შვებულებაში ვიყავი, დიდი შეტევა იყო. ყოველთვის ვეუბნები ჩემს ოჯახს, მალე მაღალი სიჩქარის დრონებს მივიღებთ და შაჰედები ნაკლებად მოგწვდებიან. შეგიძლიათ მშვიდად დაიძინოთ. უკრაინულმა სამხედრო სარდლობამ ორშაბათს სოციალურ ქსელში გამოაქვეყნა, რომ მტრის ჯარისკაცები, რომლებიც უკრაინულ ხაზებს არღვევენ მეტი ტერიტორიის დასაკავებლად, გარდაუვალი სიკვდილის წინაშე დგანან, მაგრამ აღიარებენ, რომ სიტუაცია კვლავ რთული, უსიამოვნო და დინამიკურია. უკრაინელი სამხედრო ზედმეტსახელად რეინჯერი, რომელიც უსაფრთხოების მიზნით მხოლოდ თავის მეტსახელს ამხელს, ამბობს, რომ რუსეთის წინააღმდეგ ბრძოლის ყველაზე დიდი мотиваცია მისი ოჯახია. მორალური და ფსიქოლოგიური მდგომარეობა მაღალ დონეზეა, მაღალია мотиваციაც. მე უნდა ვიბრძოლო, რომ ჩემს შვილებს არ მოუწიოთ ბრძოლა. ისინი ომზე მხოლოდ გაიგებენ. ჩემი პატარა ახლა 5 წლისაა. როცა მიკოლაევში საჰაერო განგაში იწყება, ამბობს, რომ რაკეტები მოფრინავს. ომის შესახებ ნებისმიერ შემთხვევაში ეცოდინება, თუმცა მთავარია ომი მას არ შეეხოს. ესაა ჩემთვის ყველაზე მნიშვნელოვანი.